საღამო მშვიდობისა. 20 წლის იყო, როცა სიკვდილზე წავიდა და თავისუფლების იდეას ახალგაზრდობა შესწირა. ბრიგიტა შიუკაშვილი ჟურნალისტია, ზუგდიდში ცხოვრობს, სტუდენტობა სოხუმში გაატარა. ამ ქალაქთან მას განსაკუთრებული სიყვარული აკავშირებს. 1992 წელს, როცა აფხაზეთში ომი დაიწყო, 20 წლის ბრიგიტა მცხოვრების არსად თავგანწირვა აირჩია და სოხუმის სიყვარულით ქართველი მეომრების მხარდასაჭერად ენგურს გაღმა წავიდა. მამის წინააღმდეგობის მიუხედავად ბრიგიტა დედასთან და ძმებთან ერთად აფხაზეთის ომის მონაწილე გახდა. 11 თვე სოხუმის დაცემამდე ყოველდღიური დაბომბვების მიუხედავად იქაურობა არ დაუტოვებია, წერდა სტატიებს გმირებზე, დაატარებდა ფრონტზე გაზეთებს, უვლიდა დაჭრილებს, აპურებდა გაჭირვებულებს. ნუცა არდაშელიას დაჭრილ მეომართა დაცვის კომიტეტში გაწევრიანებულს მიცვალებულების გაპატიოსნებაც უწევდა. ძიმედ დაიჭრა თვითონაც, კომადან გამოსულმა ბოლოს ჭუბერის გზა ფეხით გადმოიარა. მას მერე 20 წელი გავიდა, თუმცა ის დღესაც მხოლოდ ერთი იდეით ცხოვრობს. ქართველებს და აფხაზებს ერთი სამშობლო აქვთ. დღეს ბრიგიტა შიუკაშვილი სახალხო დიპლომატიას მიმართავს და აფხაზ თანამოაზრესთან ერთად ქართულ-აფხაზური გაზეთის გამოცემაზე მუშაობს. სამწუხაროდ აფხაზეთის წარმომადგენელს ენგურის ხიდზე ტყუილად ველოდეთ. შეპირებული ინტერვიუსთვის ის ჩატეხილ ხიდზე მაინც არ გადმოვიდა. გაზეთს კი ასე უნდა ერქვას: დიალოგი აუცილებელია. ვნახოთ იმედის გმირებში ქართველი ქალის თავგანწირვა, ბრიგიტა შიუკაშვილი ზუგდიდელი ჟურნალისტის აფხაზური დღიურები. როცა ომი აფხაზეთში დაიწყო 14 აგვისტოს, თვალს ვადევნებდი ჩემი სახლიდან, როგორ გადაადგილდებოდა საქართველოს გვარდია. და სულ რამდენიმე საათში გავრცელდა ხმა, რომ ოჩამჩირესთან მოხდა შეტაკება და დაიწყო ეს ომი, რომელსაც ჯერ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი ეწოდა და ბოლოს აღმოჩნდა რუსული აგრესია საქართველოს წინააღმდეგ, ანუ სამოქალაქო ომი. ამასთხოვე წამომყოლოდა ომში და ჩვენი სიტყვა გვეთქვა, რაზეც სასტიკი უარი მივიდა. არა, მე ამ ძმათან მკვლელ ბინძურ ომში მონაწილეობას არ მივიღებ. გადიოდა დრო, დედასაც მებს თხოვე, ჩემთან ერთად წამოსულიყვნენ სოხუმში და მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა, ვინაიდან ტრანსპორტირება იყო ძალიან ძნელი, იკეტებოდა საზღვარი, საქართველოში სიტუაცია იყო აშლილი, იყვნენ ხედრიანელები, იყვნენ გვარდიელები, ვიატისტები და ასე შემდეგ. და სოხუმთან მაკავშირებდა ძალიან დიდი სიყვარული, სითბო, ჩემი სტუდენტობა და ფიქრობდი, თუ ბედნიერების სიხარული შამს ვიყავი მე ამ ქალაქთან, როცა უჭირს, მაშინაც უნდა ვიყო, მაშინაც უნდა ვედგე გვერდით. და ყველაზე უარესი, რა მინდა ვთქვა, ამ ორ დახრეჩილ ბანაკს შორის, იმ დროს ქართველებს შორის, მე არჩევანის გაკეთება ვერ მოვახერხე და ვიფიქრე, თუ ვინმეს წინააღმდეგ ვიბრძოლებდი, საქართველოს მტრები იქნებოდა. მაგრამ ამასთანავე აფხაში მე საქართველოს მტერს ვერ ხედავდი.
და როგორც იქნა მატარებლით ჩავედით სოხუმში. მაგრამ მე ნამდვილად არ ვიცოდი სად მივდიოდი, იმიტომ რომ ომი ჩემთვის იყო ისტორია, იყო კინოფილმები და ძალიან დიდი სიყვარული სამშობლოსადმი, თავგანწირვა, იგივე წანისის ომი. მე ვიყავი მაშინ 15 წლის, ესე იგი მე 10 კლასში. გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით ომში, გავყოლოდი ომში მე როგორც მამაკაცი პატარა. ძირითადად დავდიოდი, დამქონდა წამლები, მედიკამენტები, საკვები, თანხა. ჩემ გვერდით იღუპებოდა ადამიანები, მოხუცები, ბავშვები, იჭურვების დროს, დაბომბების დროს, როცა იბომბებოდა ქალაქი. თითქმის ყოველ მეორე დღე, მესამე დღე მაინც მორგში გვიწევდა, ან სავანტყოფოში, ან მორგში. შემდეგ ამ მიცვალებულების გაპატიოსნება, იქ ზოგს პატრონი არ ყავდა. პირველი რაც გავაკეთე, ჩავედი და თხოვე ჩვენს ყოფილ ლექტორს, ნუცარდა შელიას, მასთან ერთად დაჭრილ მეომართა დაცვის დედათა კომიტეტში მემუშავა, რაზეც სასტიკი უარი მივიღე. ერთი საათი გაქვთ, რომ დატოვოთ სოხუმი. მე, დედა, ვაშა, ჩემი ძმა და გიგა ჩასვლები ვართ. არა, ერთი დღე არ მივედით. ოფისში, რომელიც 23 ბრიგადის გვერდით მდებარეობდა, ენგელსის ქუჩაზე, და მეორე დღიდან ჩავერთეთ, რასაც ქვია, მთელი გულით, მთელი არსებით ჩავერთეთ ომში და სულ ცოტა ხანში საკუთარი თავიც კი დამავიწყდა. ბრიგიტას ვიცნობ სტუდენტობის წლებიდან. მეც ახალგაზრდა ვიყავი მაშინ. შევამჩნიე, გრიტივით იჯდა, იყო კარგი, თამამი, სამართლიანი, ლამაზი და მშვენიერი გოგონა. ამის შემდეგ ჩვენ მეგობრობდით. ომი მაინც გარდაუვალი გახდა და ამ საზღვარო ომში, სადაც ომს სახელი არ ერქვა, ომის კანონები არ არსებობდა, არ იყო არაფერი, წამლები, სასწრაფო დახმარების მანქანები, იყო მარტო ექიმები, კარგი ექიმები, რომლებსაც ქვეყანა უყვარდა, რომელსაც ადამიანები ეცოდებოდა და ამ ბრძოლაში ჩაერთო ბრიგიტა. მაგრამ იცით, როგორ ჩაერთო? მაგან დატოვა სახკარი, მიაკეტვია თავის მშობლებს ოჯახის კარი და მოხალისედ წამოვიდა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით, რომ ადამიანების სიცოცხლე შეგვენარჩუნებია. ზურგზე მოკიდებული გამოყავდა დაჭრილები, ამას კაცი არ დაიჯერებს, ვინც იქ არ ყოფილა. აი ამ ბრძოლაში მეხმარებოდა მე, რა უნდა ვთქვა მეტი. როდესაც დაფლეთილი ბებიები მინახია ბომბების შედეგად და ჩემი ძმა სულ მარიდებდა, ზოგჯერ მას პატრონიც არ ყავდა. აი ბომბებს მოყოლილი მშვიდობიანი მოსახლეობა იყო ყველაზე საშინელი სანახავი ჩემთვის პირადად. ბრიგიტა გავიცანე სოხუმში, სავანტყოფოში, მე როცა დაჭრილი ვიყავი, მეორე სამქალაქ, მეორე სავანტყოფოში. დაგჭირდა წამალი, რომელიც იმ მომენტისათვის იმ სავანტყოფოში არ იყო. და თანადგომა გვითქვა იმით, რომ სულ რა ველოდი, ნუ თვითონ მე ამ წამას მოგითანო და მოიტანა. მეორე დღე იყო ეს წამალი, ალბათ წამალი ასე მახსოვს. ეს იყო მოულოდნელი იმ პერიოდისთვის, როცა ფაქტიურად გაურკვეველი იყო სოხუმში, ისე მიდიოდა საქმე, ომი იყო, ქალაქს ბომბავდნენ და როცა ახალგაზრდა მანდილოსანი ამას აკეთებდა თავისი სულით და გულით, მეთ ეს მარტო ერთი ადგილი არ იყო ის ქალაქში, სხვადასხვა სავანტყოფოში დარბოდა და ყველგან ასრებდა ფაქტიურად მისვლას, ნახვას. ერთ-ერთი საგმირო საქმე იმითომ არის, რომ ადამიანი როცა თვითონ სისხლი ხორცით იყო ჩაქსოვილი ამში, ეს გმირია, ამ ომის გმირი, ერთ-ერთი გმირი არის. პირველი, რაც გავაკეთეთ, ეს იყო, საჭირო იყო თანხა. საჭირო იყო ტკივილდამაყუჩებელი. რითი უნდა შევშველებოდი? საჭირო იყო საკვები.
პურის ქარხნებით იკეტებოდა, ხშირად პურიც არ იყო, შუქი არ იყო, ძალიან ბევრმა მოხალისმა ვერ გაუძლო და წამოვიდნენ ძალიან დიდი ვაჟკაცები მათ შორის. და რაც გავაკეთეთ, ეს იყო, როგორც კი მამამ დაიწყო ფულის გამოგზავნა აქ სახლის აღსადგენად, იმ წამსვე გაჩნდა იდეა, მოდი ეს ფული უნდა ჩავიტანოთ და დავეხმაროთ. და ჩვენ თვალწინ დატრიალდა ისტორია, ომი, ნამდვილად არ შემეძლო შორიდან მაყურებლის როლი ამერჩია, არც მე და არ ჩემოჯავს. მიუხედავად იმისა, რომ მე დღეს როცა მამა არ მყავს, ვაღიარებ, რომ საკუთარ თავზე საყვარელ ადამიანს მამას უღალატი და თან არაერთხელ უღალატე აფხაზეთთან, იმიტომ რომ მე ფაქტიურად ეს ოჯახი შევწირე აფხაზეთს. როდესაც დღეში 100 გრადი დამითვლია, მე ქუჩაში მივდიოდი და ვიყავი გაფრთხილებული, როცა დაიწყება დაბომბა, ჩვეულებრივად იარე, იმიტომ რომ შეიძლება წინ გაიქცე და გაქლიჩოს, ან უკან მოტრიალდე და იგივე. და ჩემ თვალწინ, ჩვენ თვალწინ სკდებოდნენ გრადები. იღუპებოდნენ ადამიანები, ილეწებოდა შენობები, ხრიალებდნენ შენობები. მამამ შემომითვალა ასეთი რამ, რომ მიყიდა ბინას მოსკოვში ან პიტერში და ვიცხოვრებდით ერთად, ოღონდ ამეტოებინა აფხაზეთი და საერთოდ საქართველო. მამა შეუთვალა ესეთი რამ, რომ ერთი დღე მაინც რომ გაგეტარებინა აი ამ ფრონტულ სოხუმში და გენახა ჩვენი დაფლეთილი ბიჭები და მოსახლეობა, ამას არ მეტოდი. მე რუსეთში ვერ ვიცხოვრებ, რადგან მე რუსული იარაღი და რუსი გენერალიტეტი მებრძვის. მიკლავენ საუკეთესო ულამაზეს ქართველებს. და მამა ჩემი დარწმუნდა ამაში, როდესაც მე დავიჭერი და ისე მოხდა, რომ ვიყავი განწირული. ყოველ შემთხვევაში ექიმებმა ესეთი დასკვნა გამოიტანეს, რომ დამთავრდა უკვე. დაჟანგული იყო მთლიანად ორგანიზმი, გვიან ჭრილობა მომცა ალერგია და ასე შემდეგ. და მამა ჩამოვიდა სოხუმში, უკვე მომაკვდავი ქალიშვილის ანახავა და მე მახსოვს, მაშინაც იბომბებოდა ქალაქი. და ღამეს მითებდნენ თურმე, მე ნამდვილად გათიშული ვიყავი, კომაში ვიყავი, მეომრები, ვისთვისაც მე მიმიტანია რაღაც დახმარება, მეზობლები. და როდესაც ჩემი გადაყვანა მინდომეს ენგურს გამოღმა, არ გაატანეს, იმიტომ რომ ეს ჩვენი იმედია, მინ ჩვენ სიხარულს გვანიჭებს, ვისაც ჩვენთვის გაზეთები მოაქ. იყო აფხაზეთის ხმა, ჯიხა, რიწა გამოდიოდა პერიოდული გამოცემა აფხაზეთში. უზომო სითბო და სიყვარული გადმომაღვარა ფრონტულმა სოხუმმა, რომელიც მე დღემდე მათბობს. არც ერთ ქალაქში ამხელა სიყვარული მე არ მიმიღია. მოვბრუნდი, ეს იყო ნამდვილი საოცრება, ექიმები პირჯვარს იწერდნენ, როგორ. მოვბრუნდი და სადღაც 5 დღეში ისევ დავიწყე წერა, ისევ დავიწყე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სუსტი ვიყავი. და შეიძლება მე ვიყავი ზედმეტად ბედნიერი და ყველა გმირი და ყველა თავგანწირული ადამიანი მე მხვდებოდა დღევანდელი გადასახედიდან. ერთი ლაჩარი რატო არ შემხვდა, ვფიქრობ. სოხუმის დაცემა, ეს ხო წარმოუდგენელი იყო ჩვენთვის. როცა ვრეკავდით მთავრობის სახლში, ეს სამშვიდობო ხელშეკრულებით განიარაღებული ბიჭები ჩვენთან წოწოდნებდნენ, იარაღი ჩამოგვართვეს, როგორ დავიცვათ, ხვალზე დაიწყება შემოტევა. იცი აფხაზები რას აკეთებენ? ტანკებს მარხავენ. ჩვენ კი ფოთში გადმოგვატანინეს უკანასკნელი ტანკიც კი. იარაღი ჩამორთმეულია. რა გავაკეთოთ ხვალზეკ? თითქოს დამყარდა მშვიდობა, ჩამოვიდნენ სტუდენტები. მაგრამ იყო რაღაცა ძალიან ძიმე ჰაერი. სუნთქვა ყველას გვიჭირდა. მთელი ღამე ისმოდა სროლები და 27 სექტემბერია, სოხუმის დაცემის დღე. და გავტონოცამ თქვა, მოდი ქალაქი დავტოვოთ. ხედავ გემზე როგორ მიდიან, სირბილსაც არ ვკადრულობდით, იმიტომ რომ ჩვენ ხვის დასახმარებლად ვიყავით მოსულები და უკუქცევაც უნდა ღირსეული ყოფილიყო. ჩავკიდეთ მე და დედამ ხელი და ფეხით გავაგრძელეთ გზა აგუძერისკენ. და პირველმა შევარდნოდეს დაცვის ბიჭებმა გითხრეს, მიხვდნენ რომ არ ვიცოდით რა ხდებოდა, მე და დედას იცით სოხუმი დაეცა. და უცე პირველი რაც გავაკეთე, გავიქეცით ზღვის სანაპიროსკენ და ვხედავ სოხუმს. ძალიან დიდი შავი ბოლი
დიდი კვამლი სოხუმის თავზე ამოდის. დამარცხებული სოხუმიდან თავდასაღწევი ერთადერთი გზა აღმოჩნდა სვანეთის გოლგოთა ჭუბერის გზა, სადაც მრავალ ათას დევნილთან ერთად მე და დედამ გადავიარეთ. განსაკუთრებით უჭირდა ქართულ ჯარისკაცებს. ირგვლივ მოყვინული ქართველები, რომელსაც დედა მივიდოდა და უკვე შველას აზრი არ ჰქონდა, ვინაიდან თაში იყო ყინვა, თოვლი, ჩვენ კი სექტემბრის ტანის ამოსით მოვდიოდით. ცდილობდით დავხმარებოდით, მაგრამ იღუპებოდნენ ადამიანები, ვინც ძლიერი იყო. ვაგრძელებდით გზას უხმოდ, უსიტყვოდ, რადგან ალბათ ცხოვრებაში ასე არაზროს არ მცხვენოდა ჩემი თავის, როგორც მაშინ. სიკვდილი ზოგჯერ ძალიან ლამაზი იყო, როცა ომში ხარ. დაიღუპები სხვა, მაგრამ როცა უკან დახევა, აი ესეთი სამარცხვინო უკან დახევა და ულამაზესი ქვეყნის დატოვება იძულებით. ძალიან მიჭირდა და ფიქრობდი, რომ სვანეთის უღელტეხილზე სიცოცხლის ჩატოვებას აზრი არ ჰქონდა. ეს პერიოდში მოგესწრებათ, მაგ ყოველას ეხმარებოდა, დაჭრილი იყო, ეს აფაზე იყო თუ ქართველი იყო. ან რუსი იყო, მას მნიშვნელობა არ ჰქონდა. მის ძალიან აწუხებდა ეს პრობლემა, აფხაზეთის თემა საერთოდ და მეომრების თემა, ომის თემა. ძალიან ნერვიულობდა ყოველთვის ამაზე. დღეს ეს თუ შეხვდებით, ვიცი, რომ მხოლოდ ამ თემაზე საუბრობ, სულ ძალიან დიდი ემოციებით იხსენებს ამას ყოველთვის. მას უნდა, რომ ჩვენ ყველა დავბრუნდეთ, რომ ქართველები და აფხაზები იყვნენ ერთად, როგორც ადრე ვიყავით. ეს მისი ოცნება ნამდვილად ვიცი. ჩამოვიდით ზუგდიდში და ტკივილისაგან ლამის შევიშალეთ. დავკარგეთ აფხაზეთი. გადიოდა დრო, აკეთებდი გამოცემებს, პერიოდულ გამოცემებს, სპეციალურ გამოცემებს აფხაზეთზე, აფხაზეთის ომზე, აკეთებდი გამოკვლევებს ეთნოსოციოლოგიურს. მაგრამ ეს საკმარისი არ იყო. ჩვენსა და აფხაზებს შორის დღემდე არის სისხლის გუბე, ამოუშრობი და დადგა ის პერიოდი, როდესაც რაღაც ახალი უნდა გაკეთდეს. შექმნით არასამთავრობო ორგანიზაცია თოლია, რომლის უპირველესი მიზანი სწორედ ყოფილი მეომრების შეხვედრა, ერთობლივი პერიოდული გამოცემის გაკეთება და თანამშრომლობა იყო. და შევეცადე 18 წლის შემდეგ მინახა აფხაზეთი, ვინაიდან ომის მონაწილე ვიყავი და ძალიან დიდი რისკი იყო იქ უბრალოდ ჩასვლა. შუამავლების დახმარებით გავეცანი აფხაზ რედაქტორებს და მოვიპატიჟე, რაზეც უარი მივიღე, ისინი არ გადმოვიდნენ ჩვენს ტერიტორიაზე და ძალიან დიდი რისკის მიუხედავად მივიღე გადაწყვეტილება, მიმიღო მოპატიჟება, სტუმრის სტატუსი და ჩავსულიყავი აფხაზეთში. ამ შეხვედრის დროს ვიგრძენი ერთი რამ, ძალიან დიდი სინანული, რომელიც არაზროს არ გამოელევა აფხაზკაცს, ჭეშმარიტ აფხაზს, ქართველისადმი და ყოველგვარი ქართულისადმი. ვიგრძენი დიდი ნოსტალგია, იყო ცრემლებიც. ჩვენ გვინდა გამოცეთ პერიოდული გამოცემა, რომელსაც არ ექნება რუსული ტექსტი, იქნება ქართულ და აფხაზურ ენებზე. მზად ვართ მითანამშრომლოდ, რადიკალურად განსხვავებული პოზიციების მიუხედავად, დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, ქართველი და აფხაზი ინტელიგენცია, ომის მონაწილეები, შევახვედროთ ამ ჟურნალის ფურცლებზე და ვეძებოთ საერთო გამოსავალი, რადგან მზაობა არის ორივე მხარეს. Мы друг другу, грузины и абхазы,
ჩვენ ერთმანეთისთვის ქართველებს და აფხაზებს არაფერი დაგუშავებია. ყველანი ვოცნებობთ მოვიდეს დრო, როცა ერთად დავსხდებით, დავილაპარაკებთ, გამოვიტირებთ ჩვენს მიცვალებულებს. ყველაფერში, ცუდშიც და კარგშიც ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით. და იმედი მაქვს, რომ ეს დრო კვლავ დადგება. ვიცხოვრებთ ერთ სამშობლოში. ალბათ ერთადერთი გზა ამისკენ დიალოგია, ღმერთმა არ ქნას იგივე განმეორდეს. ყველაფერი მშვიდობიანად უნდა მოგვარდეს დიალოგით, ხელისუფლებებს შორის, უბრალო ადამიანებს შორის. მოლაპარაკებებში სახალხო დიპლომატია ძალიან მნიშვნელოვანია და რაც მთავარია, აუცილებელი. ჩვენ აფხაზეთის ომში მონაწილე მოხალისეები, ერთხელ, მათ შორის ჩემი ოჯახი, ერთხელ უკვე დავიღუპენით აფხაზეთისთვის. და ჩვენ პირადად მემსად ვარ, მეორედაც დავიღუპო აფხაზეთისთვის. ეს იქნება, წმინდა წყლის სიკვდილი თუ იდეებისთვის და ჩემი მიზნებისთვის ბრძოლა. რადგან მე მართალი ვარ ჩემ ქვეყანასთან, მე მართალი ვარ აფხაზებთან, აფხაზეთთან. მე ვიცავდი როგორც აფხაზ, კაზაკს, რუს, ქართველს. მიუხედავად ეროვნებისა, ომში დღესაც მზად ვარ. ოღონდ კი ქართველებმა და აფხაზებმა გავაცნობიეროთ, ეს ჩვენი საერთო სამშობლოა. არსებობს იმპერიები, არსებობს დიდი ქვეყნები, რომლებიც მართავენ ფაქტიურად მსოფლიოს, მაგრამ არის აფხაზი და ქართველი ხალხი. და მათ უნდა დაამტკიცონ, რომ არ არიან მარიონეტები და აქვთ საკუთარი თავის, მეობის და ქვეყნის მომავლის შეცვლის სურვილი. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, მიუხედავად იმისა, რომ სისხლის გუბეებია და შეუმშრალია, უნდა ვიაროთ ბილიკებით ერთმანეთისკენ, მიმავალი მტრიანი ბილიკებით უნდა ვიაროთ და უნდა ვეძებოთ გამოსავალი. აფხაზეთი იყო საქართველო და დარჩება. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ხვალზე რუსეთის ერთ-ერთ გუბერნიადაც იქცეს. გლობალურ პოლიტიკაში რიგითი ადამიანი, ჟურნალისტი, მით უმეტეს ვერაფერს ვერ შეცვლის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ერთმანეთი. შეგვიძლია მიუდგეთ ერთმანეთს უფრო ადამიანურად, იმიტომ რომ ინგრევიან ქვეყნები, კედლები, იმპერიები, ადამიანები უნდა დარჩნენ ადამიანებად. მე ხშირად მითქვამს, რომ აფხაზეთი ჩემი სამშობლოს სამშობლოა, სიყვარული სიყვარულია. როცა ჩვენც არაჩვეულებრივ წყლის სანაპიროზე განუხურში, ანაკლიაში მივდივარ, უფრო ცივი მეჩვენება ეს სხვა, სოხუმის სხვა უფრო თბილი და ალერსიანი იყო. ის დიდი სიყვარული იყო, რომელსაც შორიდან უყურებ და ვფიქრობ, რომ აფხაზეთამდე ერთი ნაბიჯია, ერთი ცა და ერთი სხვა გვაქვს, ერთი მიწა, რომელსაც რუსი ჯარისკაცები ყოფს. არ ვიცი, სოხუმიდან ხედავენ თუ არა ანაკლიას და განუხურს, მაგრამ მე ვხედავ მათ.